ზოგჯერ არგუმენტი არ არის ისეთი დამაჯერებელი, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს. დაიგეთ ნამდვილი არგუმენტების წონა. არგუმენტები თეას სიჭინაოსთან. ყოველ საღამოს მაესტროზე. საღამოს მშვიდობისა. ქვეყანას საბჭოთა ნარჩენებისგან უნდა გათავისუფლდეს. უნდა აიგრძალოს საბჭოთა სიმბოლიკების გამოყენება. ამის უგულებელმყოფელი ჩინოვნიკების პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს. კერძო პირები კი საჯარიმო სანქციებით უნდა დაისაჯონ. ვებრძოლოთ საბჭოურ ძეგლებს, სახელებს, სიმბოლიკებს. კომუნისტური პარტიის მხრიდან სიმბოლოების გამოყენებაზე ცალკე კანონმდებლობა უნდა შეიქმნას, ხოლო შრალხიძე გამოფენილი რელიკვიად ქცეული საბჭოთა სიმბოლიკიანი ნივთების ბედი უკვე დროთა განმავლობაში უნდა განისაზღვროს. მოკლედ, ფრაქცია ძლიერი საქართველოს თავმჯდომარე გია თერთლაძე ასეთი იდეით გამოდის, რომ საბჭოთა სიმბოლოები ფაშისტორს უნდა გაუტოლდეს. აღნიშნული კანონპროექტი განსახილველად პარლამენტში მომავალ კვირაშევა. მაინც რისი დამტკიცება გსურს საბჭოთა სიმბოლიკის განადგურებით და ვისთვის გსურს რამის დამტკიცება? გაგვათავისუფლებს თუ არა სიმბოლიკების აკრძალვა საბოლოოდ საბჭოთა მენტალიტეტისგან, რომელიც პრეზიდენტის განმარტებით ბალტიისპირეთშიც კი არ გამქრალა და მხოლოდ საქართველოში მოკვდა. ეთანხმებით თუ არა ამ მოსაზრებას და თუ არ ეთანხმებით, რატომ? მოკლედ, რა შემოგრჩა საბჭოური? მხოლოდ სიმბოლიკები და როგორ განვიკურნოთ საბჭოური აჩრდილისგან? ფილოსოფოსები ზაზა ფირალიშვილი და დავით ამირეჯიბი ერთმანეთის პირისპირ. მე ვარ თეა სიჭინავა და თქვენ უყურებთ თოქ-შოუ არგუმენტებს, სადაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები საკუთარ არგუმენტებს იცავენ. მაშასე კიდევ ერთხელ მოგესალმებით, თქვენ უყურებთ თოქ-შოუ არგუმენტებს და ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან ფილოსოფოსები ბატონი დავით ამირეჯიბი, ფსიქოლოგი უკაცრავად ბატონი დავით ამირეჯიბი და ბატონი ზაზა ფირალიშვილი. საღამოშტებისა ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდი და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. მაშასე თემა საკმაოდ აქტუალური და საინტერესოა, იქიდან გამომდინარე, რომ მომავალ კვირას ეს კანონპროექტი იქნება ინიციირებული პარლამენტში და მას განიხილავენ და შესაძლოა კანონის სახეც მიეცეს. აქედან გამომდინარე საინტერესოა პირველ რიგში საზოგადოების წარმომადგენლების მოსაზრება, ხოლო უკვე მომავალ კვირას იმედი გვაქვს, რომ ამაზე თავად კანონპროექტის ინიციატორებიც იმსჯელებენ და კიდევ ერთხელ წარმოგვიდგენენ არგუმენტებს, თუ რატომ არის აუცილებელი მსგავსი სახის მოსაზრება უკვე კანონის სახით იქნას წარმოდგენილი. მე მოვიყვან ციტატას ბატონი გია თერთლაძის ერთ-ერთი საგაზეთო ინტერვიუდან. ქვეყანა საბჭოთა ნარჩენებისგან უნდა გათავისუფლდეს. საბჭოური სიმბოლიკის გამოყენება აუცილებლად დაიკრძალება, ქუჩაში დროშებს ვერ გამოკიდებენ, შინ რაც უნდათ ის გააკეთონ. მოკლედ, ეთანხმებით ამ მოსაზრებას. პირველ რიგში ამაზე მინდა გავაკეთო აქცენტი. მაინტერესებს თქვენი მოსაზრებები ბატონი დავითის და ბატონი ზაზას, ჯერ ბატონი დავითის მოსაზრებას. ცით რა, კარგია რომ ამაზე ფიქრი დაიწყეს. დიახ. იმიტომ რომ სიმბოლოებია. ხო, ეს არ არის, ვთქვათ, რაღაც ხელოვნების ნაწარმოები, ძეგლი, ვთქვათ, ხო, რაღაც ესთეტური ღირებულების, არამედ ლაპარაკი არის საბჭოთა სიმბოლოებზე, რომლებიც წარმოადგენენ თავისებურ რუკას, იცით, იდეოლოგიურ საბჭოთა სამყაროში. უკაცრავად, აქ მხოლოდ სიმბოლოებზე არ არის საუბარი, აქ არის საუბარი იგივე ძეგლებზე, იგივე აი, მაგას ვამბობ, რომ ძეგლების დასახელებებზე და ასე შემდეგ. იგი საბჭოთა ძეგლები ისეთი იდეოლოგიური დატვირთვა იგულისხმება, არა ვთქვათ ესთეტური რაღაც მნიშვნელობის მქონე, არამედ იდეოლოგიური. ეს რა თქმა უნდა სიმბოლოები არის და აი, ცით გზამკვლელები არის, რაღაც ორიენტირები არის რუკაზე, რომელსაც მივყავართ მხოლოდ ერთი მიმართულებით, არა იმ სამყაროსკენ, რომლიდანაც ჩვენ გვინდა გამოვიდეთ. ხო, ესე იგი, ეს სიმბოლოები უკან გვაბრუნებს და ესე ვთქვათ, უკანასვლით ჩვენ და უნებურად და ხშირად ქვეცნობიერად გვმართავს აი იმ სამყაროში. ანუ თქვენ მომხრე ხართ ამ იდეის? ნაბიჯი წინ, ორი უკან. ამიტომ სიმბოლოები, იცით, ფსიქოლოგიის თვალსაზრისით არ არის ჩვეულებრივი რაღაც საგზაო ნიშნები, როგორც მარჯვნივ მოუხვია, მარცხნივ მოუხვია და ასე შემდეგ. არამედ ეს არის ნიშანთა სისტემა იდეოლოგიურ ქვეცნობიერ არა რუკაზე, რომელიც არის მანიპულატორული. ესე იგი, სიმბოლოს მაგიური ძალა აქვს და შეუძლიათ ადამიანების მართვა ქვეცნობიერად, განსაკუთრებით
ისეთ სიმბოლოებს, როგორც საბჭოთა სიმბოლოები. გასაგებია, ბატონ დავით, ვიდრე გადავიდოდეთ სხვა თემაზე, მე ლაშა ბაქრაძის მოსაზრებას მოვიყვან ამ თემასთან დაკავშირებით. ბატონ ლაშა აცხადებს, რომ არ შეიძლება საკუთარი წარსული სანაგვეზე გადააგდო. გასული საუკუნის 80-იან წლებში იმელის შენობის წინ თამარ აბაკელიას მიერ შექმნილი ბარელიეფი მოანგრიეს, არტოს ბაღში მდგარი ხელოვნების ნიმუშებიც მოხსნეს და გადააგდეს. ჩამოთვლა შორს წაგვიყვან, საკუთარი ისტორიას არ შეიძლება ასე მოიქცეს. ხელოვნების ნიმუშებზე ლაპარაკი და ჩვენ საუბრობთ სიმბოლოებზე, ეს განსხვავებული რეალობები არის. გასაგებია, მაგრამ საბჭოთა სინამდვილეში ხელოვნების ნიმუშები ძალიან ცოტა იყო და როგორც წესი ანტისაბჭოთა. ათაც ხო ვებრძვით, ბატონ დავით? არა, მათ არ ვებრძვით. ჩვენ ვებრძვით მხოლოდ სიმბოლოებს. დიახ. და იმ ძეგლებს, რომელსაც აქვთ იდეოლოგიური სიმბოლური საბჭოთა დატვირთვა. კი ბატონო, კარგით. ბატონო ზაზა, თქვენი მოსაზრება როგორია ამ საკითხზე? ხო, ვიცით, ბატონი გიასა ის ტექსტი რაც მოვისმინეთ, რაც მithქვით, მე ცოტა დავიბენი და მე გამიჭირდა გარკვევა რა ხდება და როგორ სვამს საკითხს ბატონი გია. რომელმა დაგაბნიათ ასწავლება კონკრეტულად ახლა ვერ მოგაცენებთ. დიახ. რაც გავაგრძელებთ და საქმე ის გახლავთ, იცით, ჯერ გამაკვირვა იმან რას იმის აუცილებლობის განცდამ, რომ ეს პრობლემა იქნას ახლა წამოწეული წინაპრებზე. მე არ მგონია, რომ ეს იყოს ყველაზე აქტუალური პრობლემა. მით უმეტეს თუ პრეზიდენტი მართალია და ამბობს, რომ საბჭოთა მენტალიტეტი დამარცხდა საქართველოში და ისე რომ არ დამარცხებულა ბალტიისპირეთშიც კი, მაშინ ეს ამ სიმბოლოების პრობლემა სულადაც არ უნდა იყოს აქტუალური. ესა თავისთავად. მეორე არის რაღაცები, რაც თავისთავად მიდის ისტორიის სანაგვეზე. ხო, ბატონმა დავითმა ბრძანა, რომ მათ აქვთ გარკვეული ძალა, გარკვეული ზემოქმედების უნარი ადამიანებზე, მაგრამ არის ეს მომენტი, როდესაც იგივე სიმბოლოები, რაც უნდა მაგიურნი იყვნენ, ისინი პარალიზდებიან. ისტორიული სიტუაცია, ისტორიული გარემო ახდენს მათ პარალიზებას. მათი ქმედითობა იკარგება. და მათ წინამდე ბრძოლა, იცით ახლა, შეიძლება ქარის სისულები თან ბრძოლას გავდეს. და უფრო მეცაც გეტყვით, თეა რომ ამ თემის წამოწევა წინაპლანზე შეიძლება სწორედ გააღვიძოს ის რელიქტები ჩვენი ცნობიერებისა, რომლებიც საბჭოთა ეპოქასთან არის დაკავშირებული. კონკრეტული ადამიანები გააღვიძოს და კონკრეტული ადამიანები გამოიყვანოს საბჭოთა აზროვნების ჯურმულებიდან. ასე რომ ასეთი თამაში ამ თემასთან, მე ნამდვილად არ მიმაჩნია არც სწორად და არც საჭიროდ. და ამ მოსაზრებას არ ეთანხმებით, რომ ეს სიმბოლოები უკან გვაბრუნებს ამ საბჭოთა ესე ვთქვათ. იცით, ახლა გვაბრუნებს იმდენად, რამდენადაც ესე იგი გვაბრუნებს არა სიმბოლო, არამედ გვაბრუნებს ის ნაშთი საბჭოთა აზროვნებისა, რომელიც ჩვენში არის. მე სიმბოლო შეიძლება მას გამოადგეს რაღაცა ყავარჯინად მოსებულ მომენტში და რაღაცა ის საერთო მოზაიკა წარმოდგენებისა და მსოფლმხედველობისა, საერთო მოზაიკაში შეერთოს ამ წარმოდგენებისა და მსოფლმხედველობისა, მაგრამ თქვა რომ ეს სიმბოლიკა ქმნის სინამდვილეს, რომელშიც მე ვცხოვრობ, მე გამიჭირდება მის თქმა. სინამდვილეს ქმნის ის რის მატარებელიც ვარ მე. მე როგორც პიროვნება. მე თუ გავთავისუფლდი იმ მემკვიდრეობისაგან, რომელსაც საბჭოთა მემკვიდრეობა ქვია, მაშინ სიმბოლოები მაშინ უბრალოდ ფუჭი ნაგავია, რომელიც თავისთავად გაყვება ისტორიის სანაგვეს და ეს მეტი არაფერი. ოთ ამ თემით ეხლა მაპატიოს ბატონაგიამ და სპეკულირება, მანამდვილად არ მესმის რამდენად საზრისიანი ხარ. არ მიიჩნევ თუ მე საბჭოთა კავშირის მიმართ რაიმე სიმპათია მაქვს, ამაზე არ ვლაპარაკობ. უბრალოდ რამდენად საზრისიანი არის რაღაცა უსაზრისო ბრძოლები. არ არის ამის დრო და ადგილი. არ საზრისი არ აქვს, დრო და ადგილი კი საზრისი არ აქვს. არსებობს რაღაცა, რასაც საზრისი აქვს, არსებობს რაღაცა, რასაც უარყოფითი საზრისი აქვს, უარესის მოტანას შეუძლია, და არსებობს რაღაცა, რასაც საერთოდ არ აქვს საზრისი და მე არ მესმის აი საბჭოთა სიმბოლიკასთან ბრძოლა ეს თუ საზრისო რაღაცა წამოგვიდგება. გასაგებია, თქვენ როგორ იცით რა, მე მგონი ერთ და იგივეს ვაპარაკობთ ფილოსოფიურად თქო, რა თქმა უნდა. საქმე იმაშია, რომ ის რაც საზრისს კარგავს, იმიტომ რომ შინაგანა ჩვენ გადავახეთ, ის მართლაც ნაგვად იქცევა და რატო უნდა გავავსოთ ნაგვით ჩვენი ქალაქები და ასე ვთქვათ გზები და სოფლები და ჩვენი ასე საცხოვრებელი ადგილი, ხო? მე მგონი ნაგვისაგან ნებისმიერ შემთხვევაში უნდა გამთავისუფლდეთ და იმ ხალხმა, ვინც ვერ მოახერხა დაძლევა და დღესაც საბჭოთა კავშირში ცხოვრობენ, ხო? და საბჭოთა კავშირი არ არის დაშლილი, საბჭოთა კავშირი არსებობს და ძალიან საშიშია და ის არის აგერ დაახლოებით 20 კილომეტრში საქართველოსდან, არა მთელი თავის სისასტიკით მოცემული. ამიტომ იმ ხალხისთვის ეს არის პირდაპირი, ასე ვთქვათ, ორიენტირები ცხოვრებაში და გზამკვლელები, როგორც უკვე ვთქვით. თანამედროვე მდგომარეობა შეიძლება აღიწეროს ასეთნაირად, აი ფსიქოლოგიური, ლინგვისტური, ფილოსოფიური თვალსაზრისით. ეს არის ბრძოლა დისკურსის მატარებელი თავისუფალი ენებსა და ტოტალიტარულ, დახშულ, იზოლირებულ ენებს შორის, რომელზედაც საუბარი არ შეიძლება, ფიქრი არ შეიძლება,
რომელიც თავისუფალი ადამიანისთვის არის მავნე, ისე როგორც დაავადება. ხო, ამიტომ აი თანამედროვე სამყაროში აი ამ ორი დიდი რაღაცა ესეთი ფუნდამენტალური ბრძოლა არის ლინგვისტური. და ეს სიმბოლოები ამ ლინგვისტიკის ნაწილია. ეს არის მკვდარი ენის კერპები, არა კერპთაყვანისმცემლობა, რომელიც მართავს სწორედ აი ესეთ აბსოლუტურად იცით მერაბს ჰქონდა მამარდაშვილს დანტედან გამომდინარე ძალიან კარგი ესეთ მეტაფორა, ეს არის მოსიარულე გვამები. არა, ესე იგი ამ ენაში არსებობა ნიშნავს იყო უტყვი არსება რა თვითონ გადაიქცე რაღაცა კერპად და ხეთ და ქვად. კი ბატონო, არა და იყო ასე თქვა სრულიად манипуლირებული და დაცლილი შენი ნამდვილი ასე თქვა აი პიროვნული საწყისის. კი ბატონო